სტუდენტური დასაქმების პროგრამა დაიწყო დღეიდან ბათუმში რეგისტრირებული უმაღლესი სასწავლებლების სტუდენტები მერიის სხვადასხვა ორგანიზაციებსა და აიპებში გადანაწილდებიან. პირველ ეტაპზე დასაქმების პროგრამაში 150 სტუდენტი ჩაერთვება, რომელთა ანაზღაურება 300 ლარი იქნება. სტუდენტთა შერჩევა 5 კრიტერიუმის მიხედვით მოხდა. არჩევანი წარჩინებულ, სოციალურად დაუცველ, დედმამით ობოლ, იძულებით გადაადგილებულ და მრავალშვილიანი ოჯახების წარმომადგენლებზე გაკეთდა. დღეს მერიის წარმომადგენლები დასაქმების პროგრამაში ჩართულ სტუდენტებს შეხვდნენ, სამუშაო ფორმები გადასცეს და საკუთარი ვალდებულებები კიდევ ერთხელ შეახსენეს. მერიაში დასაქმების პროგრამას ქალაქზე ზრუნვისა და გამოცდილების შესაძენად მნიშვნელოვნად მიიჩნევენ. სტუდენტური დასაქმების პროგრამას მერია 2007 წლიდან ახორციელებს. სტუდენტთა დასაქმების მეორე ეტაპი 4 აგვისტოს დაიწყება. წელს ჩვენ როგორც ჩარშენ, ისევე დავასაქმებთ 300 სტუდენტს, რომელიც გადანაწილდება სხვადასხვა აიპებში და შპსეებში. დღეს 150 სტუდენტი შეუდგება სამუშაოებს და ერთი თვის განმავლობაში მიიღებენ ანაზღაურება 300 ლარს. იმუშავებენ როგორც ჩვეულებრივად საჯარო მოხელეები შაბათკვირის გარდა. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ეს პროექტი, სტუდენტური დასაქმება. მესამე წელია ვღებულობ, ანუ ჩემთვის პირველი არ არის. მომიწია ავტოტრანსპორტში მუშაობა, ანუ ეს ჩემთვის ესეც პირველი არ არის, რა თქმა უნდა, წინა წელსაც ავტოტრანსპორტში მომიწია და ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან მოხარული ვარო, ასე ყოველწლიურად მერია გვასაქმებს სტუდენტებს.